This communist world is falling apart. Capitalists are just breaking hearts. Money is the reason to be. That makes me wanna sing. Lua, Louis, yeah. Lua, Louis. Oh, baby. I could come now, now, now. Waiting for me, but I'm as bad as Dostoevsky. Here I think about the meaning of my life again. That makes me wanna sing. Lua, Louis, yeah. Lua, Louis. Oh, baby. Gonna go now, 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 now. Lua, მადლობა მოგზაურებისთვის გიგა ყობალაძე ფონდ ავტოგრაფის წარმომადგენელი ამ შემთხვევაში შენი სტუმარია კონკრეტულად სოფი ხო? ჩვენი სტუმარია ყველასი დიდი მადლობა მოწვევით. დიდი მადლობა მოგზაურებისთვის სოფი ვილი უკრაინაში საქართველოში რამოდენიმე ქვეყანაში მოღვაწე მომღერალი რომლის სიმღერაც დასახელდა BBC-ს რადიოთი რომ 6 აუცილებლად მოსასმელ სიმღერაში შევიდა. ძალიან გარდიანმა დაასახელა. გარდიანმა დაასახელა BBC-ს ის შეათი როდესაც ქართველი შემსრულებელი სახელდება ხო მანგორსიაში. მეგონი არ დასახელდა. არ დასახელდა. ბილი რომელიც სიამაყით მინდა ვთქვა რომ ჩვენ ვესწრებით შენ კარიერულს ან ყოველთვის ხარ ჩვენი სტუმარი მაშინ როდესაც რაღაცა კონკრეტული გაქვს საქმე ჩვენი მაყურებლისთვის. ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა. ეხლა ამ შემთხვევაში არა შენი სურვილით ხარ ჩამოსული, არამედ ფონდ ავტოგრაფის ხო გიგა? არა, ავტოგრაფის და მისი ერთობლივის სურვილი. სურვილები დაემთხვა ამ შემთხვევაში და მე მინდა ვთქვა რომ ავტოგრაფის ეს სწორედ ერთ-ერთი მიმართულებაა, რომ ხელი შეუწყოს უცხოეთში მოღვაწე ქართველ ხელოვანებს. და მაშინ, როდესაც დაახლოებით 6 წლის უკან სოფი წავიდა საქართველოდან და ამ მოკლე პერიოდში საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწია მთელი მსოფლიოს მასშტაბით, არ იქნებოდა კარგი, რომ საქართველოს მას არ ქონოდა კონცერტი. სწორედ აქედან გამომდინარე, მე ვიცი სოფი შემოქმედება უსმენ მას და ვთხოვე, რომ იქნებ გაგვეკეთებინა ერთობლივად კონცერტი საქართველოში, რაზეც თანხმობა მივიღე და ახალი წლის ღამეს ბუდაბარში ქართულ მსმენელს ექნება შესაძლებლობა, რომ მართლაც გემოვნებიან მუსიკას მოუსმენ. სიმბოლური არა 51-ში, მანამდე ყველაფერზე გეთანხმება. 51-ში თავის სამშობლოში გამოვა კონცერტი ეს ძალიან, მაგრამ მას კონცერტები არ აკლია, არა მარტო უკრაინაში, არამედ კიდევ სხვა ბევრ ქვეყანაში, ხო? ხო, ანუ ეხლა ისეთი პერიოდი გვაქვს, რომ რაღაც ახალი ეტაპი იწყება ჩემს მუსიკაში, იმიტომ რომ რაღაც ახალი მასალა დამოვიდა და ცოტა განსხვავებული იმასთან შედარებით, რასაც აქამდე ვაკეთებ. ანუ ეხლა ახალ პროექტს ვაკეთებ, რომელიც არის უფრო ტრიპ-ჰოპის მიმართულებით და მესამე ალბომზე დავიწყე მუშაობა. ვის ძალზე დაკეთებ? ამ ტრიპ-ჰოპის რომელიც ჩემი ძმა პროფესიონალი მუსიკოსია იქნება? ჩემი ძმა დაამიდა რომ ჩავრთო და კი. აა ძალიან ბევრს მეცადინეობს და ცდილობს და მე მგონი რომ ძალიან ანუ პატარა ძმა მინდა შეგახსენოთ ჩვენი სტუმარი იყო სულ რამდენიმე თვის წინ თუ არ ვცდები მათ ერთად არაჩვეულებრივი კომპოზიცია შეგვისრულეს. ოფიციალურად მაინტერესებს ვინ ხავს ამ პროდიუსერი ან ადამიანი ვინც გეხმარება იმიტომ რომ ძალიან რთულია პატარა გოგომ
ამ ხელა წარმატებას მიაღწიო უცებ არა მარტო საქართველოში, არამედ ძალიან დიდ ქვეყნებში. რაღა პატარა გოგო. პატარა. არა, პროდიუსერი არ მყავს, იყო ძალიან ბევრი შემოთავაზება, მაგრამ იმას არ მთავაზობენ, რაც ჩემთვის იქნება, თქვათ, ეხლა ამჯერად მისაღები და კონფლიქტი. ფინანსური ძალები არ მოგწონს თუ არა, ფინანსურს ეხლა დიდად არ უყურებ, უფრო მინდა რომ ჩამოყალიბდე როგორც არტისტი, იმიტომ რომ ჯერ ძიებაში ვარ და მჭირდება სწორედ ის ადამიანი, რომელიც დამეხმარება სწორედ ჩემი ნიჭის უფრო განვითარებაში და გამოვლენაში. და ძირითადად გვთავაზობენ იმას, რომ შენ ამას ჩაიცნობ, შენ ამას იმღერებ, ჩემ დაწერილს იმღერებ. ხო, აბსოლუტურად ყოველში ერევიან და ხა ჩემ სულში თუ ჩაერიეს, მე აღარ ვიქნები ისე. ამას შენ თვითონ აკეთებ გარდა იმისა, რომ მუსიკას დაასრულებ. მე თვითონ ხო და რა თქმა უნდა, რამდენიმე მეგობარი მეხმარება მენეჯმენტში და უბრალოდ მოლაპარაკებებში, იმიტომ რომ მე ფიზიკურად არ მაქვს დრო, რომ ეს ყოველფერი ვაკეთებ. ძალიან კარგი. როგორ ქვეყანაში ეძებ ადამიანს, ვინც დაგეხმარება, რომ შენი სული გამოიტანოს ისე, როგორც გინდა შენ? სული ერთია რომ ქვეყანაში, აქაც რომ იყოს ეს ადამიანი, ანე თავარია იყოს ეს ადამიანი და ვაკანსია გამოვაცხადე შოუში შეგიძლია იცი რა სულ რატო გიცხეთ ეხლა აი ძალიან ბევრ ამას ასწრებთ ყველაფერს ერთად უბრალოდ რატო მუჭირს ხვებს დაუშვოთ ამის გაკეთება რა არის იმისთვის საჭირო რომ ესეთ ფართო ასპარეზზე როგორც ეს თქვენ ხართ გავიდეს მომღერალი სრული გაგება იმისი რასაც აკეთებ აი ეს არის ყველაზე მთავარი სრულად აღქმა სრულად შეგრძნება იმის რასაც აკეთებ იმიტომ რომ მარტო ამიტომ მარტო ამ მიზნით როცა გაქვს მიზანი შეგიძლია იცოდეს რომ შემოგვიდოდ მესმის წუწუნი რომ აი მე მღერი მე ჩაწერი მას არ მოწონს გავდივარ და არავინ არ მეტყვი და ფინანსები არ ამაკეთე კიდევ ერთხელ ხარ თუ შეიძლება ვინ გიშლის გააკეთე რომ ყველანაირი გზა არის ძალიან კარგია. ანუ ბუდაბარში შედგება კონცერტი 25 კონცერტი შესახებ ახალი წლის ღამეს შედგება ბუდაბარში. სოფიმ გააკეთა ახალი წლისთვის სპეციალური პროგრამა, რითაც ის წარდგება ქართველი მსმენელის წინაშე. ეს არის კარგი. ხო, ეს არ არის. გასული მე და მე და ჯიმკა ვიქნები რამაზე ხა. ხო, ეს რაღაც სპეციალური ისეთი რომ მოუხდეს ახალ ღამეს. და გარდა ამისა, ის კიდე ბევრი სიურპრიზი ელის მომსვლელს, როგორც არის ახალწლო გათამაშებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რასაც ახლა ყველაფერს არ ვამბობ, იმიტომ რომ და იყოს მეტი ინტრიგა. ხო, მაგრამ თავარი ალბათ წერტილი მაინც რა თქმა უნდა, სოფიის კონცერტი არის პირველ ღამის პირველ დილის უფრო სწორედ პირველ საათზე. გამოცხადებული გაიხსნება ასე ვთქვათ ეს საღამო ახალი წლის ღამე სოფის კონცერტით თორჩთები საათი 15 წუთიანი პროგრამა და ამის შემდეგ უკვე სხვა მე დარწმუნებულია რომ მე მაყურებელი ზასვენელის თხოვნით შეიძლება ცოტა კიდემ გაგძლდეს მის კონცერტებს ხო ეს მეც ასე მგონია რომ მხოლოდ იმაში რაც არის მოლოდინი რომ ერთ საათში ჩაეტიოს ვერ ჩაეტევა რა ეს აქ მიჩვეულები არიან რომ მაინც და მაინც ახალ წელს უნდა იყოს რაღაცა ძალიან საძიგძიგო რან რაღაც ძალიან ისე ჩვენ არ ახარ საძიგძიგე ხო ჩვენ არ ვართ და თან მიხარია რომ ახალ წელს პირველად ხვდები თბილისში კონცერტით პირველად არის ეს და ძალიან რაღაც מחარებს იმიტომ რომ ну, когда ესეთი რაღაცები უნდა ხდებოდეს, მრავალფეროვანი უნდა იყოს გართობა თბილისშიც. როგორც ვქვა, ყველა გემოვნების მსმენელი. სხვა ქვეყნებისთვის ხო, იმიტომ რომ ხო ყველა ვერ წავა ხა იმ ელექტრონული მუსიკის მოსასმენად, ხო, რაც უფრო ძირითადად ხდება. და ამიტომ ჩვენ გვინდა რაღაც მყუდრო გარემო შევქმნათ. მე მგონი ყველა გარემო იქნება ერთი კითხვა, რომ ყავს შენ თბილისში მსმენელის რაღაც კონკრეტული რაოდენობა, რომელიც ყოველთვის ელის შენ ახალ სიმღერას ანმოვა. კი, ხო? უფრო მეტი ყავს ვიდრე გეგონა თუ უფრო მეტი გინდა? უფრო მეტი მყავს ვიდრე მეგონა რაღაც მხრივაც. მაგრამ რა ვიცი, უფრო კარგი იქნებოდა ალბათ. თუ ნელ-ნელა იქნება. ნელ-ნელა ხო. კიდე გაიზრდება ეს ცეგმენტი. აა, ჩვენ მაყურებელს ვუთხარით, რომ შენ როგორც საქართველოში, ასევე უკრაინაში და ამერიკაში მოღვაწეობ, ხო? აჰა. ამერიკაში როგორ მოახერხე ეს ძალიან დიდი ქვეყანა, დიდი მასშტაბის, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი ღერის უკრავს. როგორ მოახერხე? ამერიკაში 2012 წელს წავედი პირველად, მიმიწვეს Fall Arts ფესტივალიდან. ამიყოს ეს YouTube-ზე მომწერეს გამომიგზავნეს მოწვევა და წავედი და მე იქიდან დაიწყო უკვე აი უბრალოდ მოვიკიდე გიტარა და წავედი ან შეstikis დროსაც იქი ყავ მაშინ კონცერტი დროს პირველად იქ ვიყავი კი და ჩაიშალა ერთ-ერთი კონცერტი მაგრამ ანუ ეხა ყოველ წელს ვილობ რა წელიწადში ორჯერ მაინც ვიარო ემთხვევა რაღაც ფესტივალები, კონფერენციები და ვცდილობ ამერიკელი მსმენელი როგორც ხო, იმიტომ რომ იქ სეგმენტი გაქვს ისეთი ძალიან დიდი ამერიკა და KCRW არის ესეთი ყველაზე დიდი რადიო სადგური კალიფორნიაში, ყველაზე დიდი taste maker radio და აქვე როტაციაში, position სიმღერა არის როტაციაში.
Հետան շեզոպի գորախ էլ։ Հինդաց դա շեզլեպց, այս մարտի մի ռեցեպտի գուտը։ Այս ուզը գիպով ես, արկոլի արդ պրոդյուսերի արավին, պիրդապես։ Արվոլ էրտեղ դիջեիս, ուրոլ ուզմենտի եմ ռադիոստա, չեմ է գոբարմը միտխարը, շեգիցլի է մի պովո Ֆեյսբուքս Չեմ դեկ շողուշի դաղուգրա, ոտան բոդիշի մամի խադա եգրավերը Հանա զեր ադացար է բոդիշի մամի Սակրտոլոս, անու հախտեպատ գես Սակրտոլոս չխով Անու այս խտեպուտը ծինաս է արջև նոպովիո, չիտա սորը դամազե արի, մարա իխա արի ակտոլուրի Սոֆի Վիլիս չչևա, կադա իղետ թտքոյան նինամոշովարի ատույթոտ յութուբ զեր, այդ սիտույին սատ նախավուս դա սատ գամոգի ձախև են թումցա, ծոցոնի ու պրո կարգի ալբոս ամշեմ թխովաշի ու դրեր Ես այս ախեմ առատ խորած հած կտիվա դարած կած ուխեպս իմաս վարս կողպս է տաղավիլեպս է կարգի ես ինգերամը։ Հասակուրելի է։ Հանցույ մազ է սև դազ է դա սիխարուզ է, մարդիվի է դա ձնելի է, ուսեքստ են կոս պոլիտիկ ուրի դա Շեմ դեկզ է տոպ թենիս էրդերթեն մոնացիլետ գելի դղիս շողջ։ Ուրայնաշի չվ մի ալբոմի, չվ մի ալբոմի տրես, կաղթանում է բիրոլից լիս ալբոմի։ Մարդա, ուղղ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 ղ
ეროვნული სიტუაციების ეთყობა პირველი სიმღერა, ახლა უკრაინული ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრეტექსტებსაც ჩვენ თვითონ წერ, ხო? კი, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, გამადლობა სოფი. მოკლედ გადაცემის შემდეგ ნაწილში ისევ კარგი ამბი დაგიბრუნდებით დროებით.